გვირილობა 2026. ქუთაისში სახალხო დღესასწაულმა ტრადიციულად საზეიმო განწყობით ჩაიარა. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა ღონისძიება და აქტივობა მიმდინარეობდა. მოეწყო გასართობი და შემეცნებითი სივრცეები. დილიდან ზეიმი ბაგრატის ტაძარში დაიწყო, სადაც მეუფემ მრევლი დალოცა და დღესასწაული მიულოცა. დღის მთავარ მოვლენას კი ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრმა უმასპინძლა, სადაც საპატიო ქუთაისლები გამოვლინდნენ. გვირილობა 2026 წელსაც გალა კონცერტი დასრულდა, რომელშიც ადგილობრივი და მოწვეული შემსრულებლები იღებენ მონაწილეობას. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, როგორ უყვართ მხარში დგომა ქუთაისლებს. ახლა წარმოიდგინე, როცა უჭირს ადამიანს კიდე ჯანმრთელობით, და ამ დროს იყო, როცა გვირილობა შემოვიდა, გვირილების სიმბოლურ ყვავილს ყიდდნენ და იქიდან შემოსული თანხა მიდიოდა ავადმყოფამდე და უძლურ ადამიანებამდე. ესეც ქუთაისში მოხდა და ესეც ერთ-ერთი ნიშანდობლივი და ძალიან ლამაზია, იმიტომ რომ ჯერ ყველაფერს დავიდანებო გვირილა არის და უყვარვარ, არ უყვარვარ, უყვარვარ, არ უყვარვარ, ესენი მოიგონენ, ხო? მაგრამ შენ მყიდველი იყავი, თუნდაც ერთი 10 კაპიკი თუ რაც რა თანხა იყო მაშინ როცა დაიწყენ და ესენი შეგროვდებოდა და აგერ გაჭირებული გადარჩა. აი ეს დიდი საქმე არის და ასე უნდა ვიყოთ ჩვენ ქართველები ერთმანეთის მოფერებაში. ქუთაისიდან სრულიად საქართველოს ქუთაის ულოცავ, ქუთაისობის დღესასწაულს, გვირილობის დღესასწაულს, რომელსაც საუკუნეების წინ დაიდო საფუძველიდან დღემდე უწყვეტად არის, ყოველ წელს სრულდება. ქუთაისში დღეს უამრავი სტუმარი გვყავს, ჩვენ მათ თავაზობთ დილიდან ბევრ გასართობ სივრცეებს. დილიდან ჩვენმა მეუფემ დალოცა ჩვენი ქალაქი, დალოცა სრულიად საქართველო, მის შემდეგაც გადმოვინაცვლეთ უკვე ოფიციალური მიღება ჰქონდა სტუმრების და მას შემდეგ უკვე ძირითადი ღონისძიებები გაიმართება ბულვარში. ყოველი წლის 2 მაისს იმართება ქუთაისში გვირილობის დღესასწაული. გამოვდივართ სკვერში, გამოვყავს ჩვენი პატარები, მოსწავლეები და აღვნიშნავთ გვირილობის დღესასწაულს ასე ლამაზად. ჩვენთან არის ძალიან კარგი და სასიამოვნო გარემო, კონცერტებია, ბევრი აქტივობა იგეგმება და რა თქმა უნდა, ყველა ხვდებით ძალიან ბედნიერად და გახარებულად. მე ძალიან მიყვარს ქუთაისობა, მე ამ დღეს ველოდები ყოველთვის და მთელი ქუთაისი აღვნიშნავთ ამ დიდ დღესასწაულს. ტრადიციული სახალხო დღესასწაული გვირილობა იგივე ქუთაის ქალაქობა ყოველწლიურად 2 მაისს აღინიშნება. ქალაქში სხვადასხვა კულტურული და სპორტული ღონისძიებები ტარდება. გვირილობა, ანუ ქუთაის ქალაქობა, როგორც საქველმოქმედო ღონისძიება მე-20 საუკუნის 20-იან წლებში დამკვიდრდა. მისი ისტორია გიმნაზიელ გოგონას ალექსანდრა ჩიქოვანის ინიციატივას და საქველმოქმედო აქციას უკავშირდება. პირველად დღესასწაული 1921 წელს ჩატარდა. საქველმოქმედო აქციის მონაწილე გოგონები გვირილებს კრებდნენ, ყიდდნენ და შეგროვილი თანხით ტუბერკულოზით დაავადებულ ადამიანებს ეხმარებოდნენ. მომდევნო წლებში გვირილობას ტრადიციის სახე მიეცა და ქალაქის დღესასწაულად იქცა. დღემდე დღესასწაული ქველმოქმედებასთანაა დაკავშირებული. როგორც ყოველთვის გვირილობა გაზაფხულზე აპრილის ან მაისის დასაწყისში ტარდებოდა. ამ დღეს ქუთაისში სახალხო სეირნობები, თეატრალიზებული წარმოდგენები, სპორტული შეჯიბრებები და სხვა გასართობი სანახაობები იმართებოდა. ხელისუფლების სათავეში ბოლშევიკების მოსვლისთანავე 1919 წლიდან გვირილობის დღესასწაული შემდგომი 60 წელი აღარ ჩატარებულა. თუმცა მე-20 საუკუნის 80-იან წლებში ორმაისობის ტრადიცია აღადგინა ქალაქის იმჟამინდელმა ხელმძღვანელობამ. 1980-იანი წლებიდან მოყოლებული გვირილობა, ანუ ქუთაის ქალაქობა, ყოველწლიურად აღინიშნება. მინდა დღეს თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ გავიხსენო უწმინდესი და უნეტარესი კათალიკოს პატრიარქი ილია მეორე და მის მიერ დაარსებული საყოველთაო ნათლობების შესანიშნავი ტრადიცია, რომელმაც ამდენი სარგებელი და სიხარული მოუტანა ჩვენს ხალხს. ინებოს უფალმა, რომ ჩვენს ეკლესიაში ეს ტრადიცია კვლავაც გაგრძელდეს. ამის შესახებ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა მეუფე შიომ ქადაგებისას განაცხადა. როგორც მან აღნიშნა, მაკურნებელი წყალი ეს არის საღვთო მადლი, რომელიც ეკლესიაში მოქმედებს. გავიხსენო უწმინდესი და უნეტარესი კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად და გავიხსენო ის შესანიშნავი პრაქტიკა, რომელიც მან დააწესა, გულისხმობს საყოველთაო ნათლობის ტრადიციას, რომელმაც ამდენი სარგებელი და სიხარული მოუტანა ჩვენს ხალხს.
და ვისურვოთ და ინებოს უფალმა, რომ ჩვენს ეკლესიაში ეს ტრადიცია კლავაც გაგრძელდეს. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. უფალმა თავისი მადლით და ძალით განკურნოს, განწმინდოს და აღადგინოს ჩვენი სულები. ამინ. ზესტაფონში 5 მაისს ძუძუს უფასო სკრინინგი ჩატარდება. ინიციატივა მიზნად ისახავს ქალთა ჯანდაცვის ხელშეწყობას და დაავადებების ადრეულ ეტაპზე გამოვლენას. მედიკოსების განმარტებით, ძუძუს კიბო ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა, თუმცა დროული დიაგნოსტიკის შემთხვევაში მისი მკურნალობა ეფექტურია. სწორედ ამიტომ სპეციალისტები ქალბატონებს მოუწოდებენ არ გადადონ შემოწმება და ისარგებლონ ამ შესაძლებლობით. სკრინინგში მონაწილეობა 40-დან 70 წლამდე ქალბატონებს შეუძლიათ. პროცედურა სრულიად უფასოა და ჩატარდება შესაბამისი სამედიცინო სტანდარტების დაცვით. ორგანიზატორები მოსახლეობას მოუწოდებენ იზრუნონ თავიანთ ჯანმრთელობაზე და ინფორმაციას სხვებსაც გაუზიარონ, რათა რაც შეიძლება მეტმა ქალმა მიიღოს სარგებელი ხსენებული პროგრამისგან. სკრინინგ აქცია, რომელიც დაგეგმილია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ 5 მაისს, ამ აქციაში მთლიანად ჩართულია ჩვენი მუნიციპალიტეტი. დაგეგმილია იმის გამო, რომ არათანაბარი გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა ძუძუს სკრინინგის სერვისებთან დაკავშირებით და თუ ჩვენ მაჩვენებლებს გადავხედავთ, კიდევ ვხედავთ, რომ სხვა სერვისების მოცვა უფრო მაღალია, ვიდრე ძუძუს სკრინინგი, ამიტომ პერიოდულობით იმართება მსგავსი ტიპის აქციები ყველა მუნიციპალიტეტში და 5 მაისი გადაწყვეტილად შეთანხმებულია უკვე სახელმწიფო დონეზე, ასე ვთქვათ. ამ აქციის ჩატარებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს მუნიციპალიტეტი იმ გაგებით, რომ თუ კი მოხდება ჯგუფების ჩამოყალიბება გარკვეულ სოფლებში, მათი მობილიზაცია შეიძლება მოხდეს ტრანსპორტირებით იმ ლოკაციამდე, სადაც განთავსდება შპს ჰერას მიერ მამოგრაფი. ეს არის სტაციონარული ტიპის მამოგრაფი, რომელიც აბსოლუტურად უმტკივნეულოდ ახორციელებს ძუძუს კვლევას და ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ ისევ პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებთან შეთანხმებით და ჯეოხორ სპიტალის ამბულატორიულ სექტორთან შეთანხმებით მამოგრაფი განთავსდება ამბულატორიული ცენტრის წინ მინდა მივმართო ამის გამო მოსახლეობას და ასევე ჩატარდება C-ჰეპატიტის, HIV-ის, B-ჰეპატიტის სკრინინგული კვლევა, რომელსაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველო წარმოადგენს. მე მინდა მივმართო ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, განსაკუთრებით საგანმანათლებლო სექტორს, მასწავლებლებს, ბავშვთა მშობლებს, რომ სწორად იყოს გაგებული ამ აქციის მნიშვნელობა, რომ იყოს ყველა მოქალაქისთვის გეოგრაფიული და ფინანსური ხელმისაწვდომობა გათვალისწინებული, მომსახურების სერვისები ჩატარდება ადგილზე, გისურვებთ ჯანმრთელობას და გთხოვთ ჩაერთოთ აქციაში. მე მინდა ყურადღება შევაჩერო კიბო სკრინინგის სახელმწიფო პროგრამაზე, რომელიც მიმდინარეობს ზესტაფონის მუნიციპალიტეტში სამედიცინო დაწესებულებების მიერ, რომელიც ხორციელდება ჩვენ სამედიცინო დაწესებულებებში. სტატისტიკურად თუ განვიხილავთ ამას, 2026 წლის პირველი კვარტლის განმავლობაში სამივე კომპონენტში, ძუძუს სკრინინგის კომპონენტში, შემდეგ საშვილოსნოს ყელის სკრინინგი და კოლორექტული კიბოს სკრინინგის კომპონენტში სულ დაიტესტა 85 ბენეფიციარი, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია, მაგრამ იგეგმება მრავალი ღონისძიება, ბევრი ღონისძიება, რომელიც ამ მონაცემს გაზრდის, ასევე ჩვენიდან მოწოდება ყველა მაცხოვრებელზე, ყველა ადამიანზე, რომ აუცილებელია ამ სკრინინგის ჩატარება, რათა ვიზრუნოთ საკუთარ ჯანმრთელობაზე, ადრეულად გამოვავლინოთ თუ რამე პათოლოგია არის ორგანიზმში და ადრეულად გამოვლენილი ეს დაავადება უფრო თვალია და განიკურნება. ადამიანის ჯანმრთელობის დაცვის საკითხში მნიშვნელოვანი როლი აკისრია პრევენციულ ღონისძიებებს და ამ პრევენციულ ღონისძიებებში დიდი როლი აქვს დაავადებების ადრეულ გამოვლენას. მათ შორის მნიშვნელოვანია სკრინინგული მეთოდიკა, რომ ჩატარებასაც მოუწოდებს ჩვენი რაიონის მოსახლეობას, განსაკუთრებით 40 წლის ასაკიდან 70 წლამდე.
და ყურადღება მინდა გავამახვილოთ ძუძუსკიბოს სკრინინგზე. ვინაიდან და რადგანაც ჩვენს ქვეყანაში და ასევე მთლიანად გლობალურად მსოფლიოშიდაც ძუძუსკიბოს სიმსივნური დაავადებები ყველაზე მეტად არის გავრცელებული და მათი აღმოფხვრა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ამ დაავადების ადრეულ ეტაპზე გამოვლენის შემთხვევაში. ასევე მინდა აღვნიშნო ამ დაავადების ასე ვთქვათ დადებითი ტენდენცია, ყველაზე დადებითი ტენდენცია არის ის, რომ ადრეულ სტადიაში გამოვლენილი დაავადების თითქმის უმეტესობა განკურნებადია.